სამცხე ჯავახეთში ხახვს ყოველწლიურად სულ უფრო მეტი ფერმერი თესავს. 2014 წელს რეგიონში ხახვი 230 ჰექტარზე დაითესა. 2015 წელს კი გაცილებით მეტზე, 252 ჰექტარზე. ფერმერები ამბობენ, რომ სამცხე ჯავახეთში ხახვის მოყვანისთვის კარგი კლიმატური პირობებია. მათივე თქმით, ზუსტად ეხლა ის პერიოდია, როდესაც ხახვი უნდა დაითესოს. რა პირობები უნდა გავითვალისწინოს და წესები იმისთვის, რომ კარგი მოსავალი მივიღოთ, ამაზე დღეს ჩვენი დღევანდელი სტუმარი, ახალციხის საკონსულტაციო ცენტრის დირექტორი გურამ ჯინჭველაძე ისაუბრებს. მადლობა ბატონო გურამ, რომ დღეს ჩვენთან ერთად იმყოფებით. იმისათვის, რომ ხახვის თესვა დავიწყოთ, მანამდე რა მოსამზადებელი სამუშაოებია საჭირო? როგორც ყველა მოსნეული კულტურა, პრინციპში ნიადაგიდან უნდა დავიწყოთ ფიქრი და რა თქმა უნდა შემოდგომიდან უნდა დავიწყოთ ნიადაგის დამუშავება. ზომიერი ხნა პირველ რიგში შემოდგომით საბაზისო სასუქებით განოყიერება მიწის და შემდგომ უკვე საგაზაფხულო სამუშაოებზე გადავდივართ. გაფხუიერება, როგორც ხედავთ, გაფხუიერებულია ნიადაგი და შემდგომ უკვე თესვა, როგორც ხედავთ. ეს არის ძირითადი მოსამზადებელი სამუშაოები, მაგრამ რა თქმა უნდა გასათვალისწინებელია ბევრი ის ფაქტორი, რომელიც ცალკეულ ამ ეტაპს, ასე ვთქვათ, მოიცავს. ხუნის სიღრმე უნდა იყოს მინიმუმ 30 სანტიმეტრი, სასუქები უნდა შევიტანოთ ნიადაგის ანალიზის შედეგად, სათესლე მასალა უნდა შევარჩიოთ ხარისხიანი. ძირითადად როგორი ჯიშის ხახვს თესავთ? ეხლა ჩვენ თესავთ ჰოლანდიური ჯიშის ხახვს, კონკრეტულად ჯიშს ჰქვია დამასკუსი. რატომ დამასკუსი? იმიტომ რომ ჩვენ გამოცდილი გვაქვს, ჩვენ 7 წლის წინ დავიწყეთ ხახვის კულტივაცია, ხახვის მოყვანა ანუ, და შესაბამისად მაშინ ვატარებდით ცდებს სხვადასხვა ჯიშებზე, მცირე ნაკვეთებზე. და უკვე 5 წელია უკვე დამასკუსმა, ასე ვთქვათ, ყველაზე კარგი შედეგები მოგცა, როგორც მოსავლის თვალსაზრისით, ასევე შენახვის თვალსაზრისით და შესაბამისად ამ ჯიშზე ვაკეთებთ ძირითად აქცენტებს. თუმცა ყოველწლიურად მაინც ახალ-ახალ ჯიშებს კიდევ ვცდით მცირე მასშტაბებით, რომ სოფლის მეურნეობა არ ჩერდება ერთ ადგილზე და შესაბამისად გვინდა, რომ უფრო კარგი ჯიში, უფრო მოსავლიანი, უფრო კარგი შენახვის პირობებით ვიშოვოთ და აღმოვაჩინოთ და შემდგომ უკვე ჩვენ ნაკვეთში დავნერგოთ. დაახლოებით რამდენ ჰექტარზე თესავთ ახლა და 1 ჰექტარზე რამდენი თესლია საჭირო ამისათვის? ახლა ეს ნაკვეთი არის 3 ჰექტრიანი და თითოეულ ჰექტარზე ითესება 1 000 000 მარცვალი. ეს არის ძალიან წვრილი მარცვალი, რომელიც 1 000 000 ცალის ვითვალისწინებთ საშუალოდ ჰექტარზე. ანუ ამ ნაკვეთში 3 000 000 მარცვალი დაითესება. ანუ რეალურად ველოდებით დაახლოებით 900,000 ხახვს, ასე ვთქვათ, სრულყოფილ ხახვს ჰექტარზე. ზოგი გაცდება, ზოგი, ასე ვთქვათ, შეიძლება მავნებელმა დააზიანოს და საშუალოდ 900,000 სრულყოფილ ხახვს ველოდებით თითოეული ჰექტრიდან. ხედავთ, რომ ტექნიკით თესავთ ახლა ხახვს, ამ დროს რა პირობები უნდა გაითვალისწინოს ფერმერმა, როდესაც თესავს ხახვს? ფხუიერი უნდა იყოს ნიადაგი, პირველ რიგში მომზადებული სწორი და ფხუიერი. როგორც ანუ კარგი საშემოდგომო ხუნის ჩატარების შემდგომ, ხო, რეალურად კარგად ფხუიერდება თვითონ ზამთრის ნალექების შემდგომ და შემდგომ უკვე ფრეზირება ხდება, ეგრეთ წოდებული კულტივაციას უძახიან ფრეზირება, სწორდება ნაკვეთი და უკვე ამ გასორებულ ნაკვეთზე ტრაქტორს, ასე ვთქვათ, სათესს, რომელიც 8 რიგიანია, ერთდროულად ერთ, ასე ვთქვათ, ერთ გავლაზე 8 რიგ ხახვს თესავს, თავისუფლად შეუძლია კარგად თავისუფლად იმუშაოს და თესლიც თანაბრად განაწილდეს, ასე ვთქვათ, მითითებულ დისტანციას. თუ აქვს სხვა ფერმერებს იმის საშუალება, რომ ყველა ტექნიკით დათესოს და არა? რა არის სამწუხაროდ ერთი ის არის, რომ ბევრი ფერმერი არ არის, რომელიც აი ასეთ ტიპის ხახვს თესავს, ძირითადად თესავენ ეგრეთ წოდებულ ჭილს, ასე ვთქვათ, პატარა ხახვებს, ასე ვთქვათ, ერთწლიან ხახვებს და იმას რგავენ, ეს დათესვა არ არის. რეგიონში ახლა რომელი ჯიშის ხახვებს თესავენ ფერმერები უმეტესად? ძირითადად ადგილობრივს არის ჭილს ლაპარაკებთ, ყველაზე გავრცელებული არის ხვილისური, ეგრეთ წოდებული, რომელიც ენდემია რეალურად, უკვე ენდემად ჩამოყალიბდა საქართველოსთვის და ძალიან კარგი ხახვია. დასავლეთ საქართველოს მოხმარება ძალიან უყვარს ჩვენი ხახვი, მოსწონს, იმიტომ რომ კარგად ინახება, გარკვეული მაღალმთიანობა ეს ხელს უწყობს ამ შენახვის უნარის, ასე ვთქვათ, გაზრდაში.
სამცხე ჯავახეთში მკაცრი კლიმატური პირობების გამო ხახვს ძირითადად ადრე გაზაფხულზე თესავენ. მათ ვისაც ტექნიკის გამოყენების საშუალება არ აქვს, ხახვს ხელით თესავს. პატარა გურამ რა უნდა გაითვალისწინონ ამ დროს ფერმერებმა, როდესაც ხელით თესავენ? პირველ რიგში სათესლე მასალის ხარისხი ისევ ძირითადად სარგავ, ანუ სარგავს მასალას გულისხმობ ამ შემთხვევაში, ჩელს იყენებენ ძირითადად ამ შემთხვევაში ხელის დარგვის დროს და დისტანციას. საკვები არე უნდა დაუტოვოთ თითოეულ მცენარეს იმდენი, რომ ასე ვთქვათ, არ იყოს ან ძალიან შორი და შესაბამისად ხახვი არ გადაიზარდოს, ან კიდევ ძალიან ახლოს არ იყოს თითოეული, ანუ ერთმანეთს მცენარეებს შორის მანძილი და შესაბამისად ვერ მოახერხებს ასე ვთქვათ სრულყოფის ზრდას და დარჩება წვრილი. ანუ ეს ნორმირებული დარგვა ძალიან მნიშვნელოვანია, დისტანცირება, რომ ანუ საშუალო ხახვი მივიღოთ და არც და არა წვრილი ან ძალიან მსხვილი. გასაგებია, უკეთესი მოსავალი რომ მივიღოთ ამისთვის ნათესსაც უნდა მოვუაროთ, ხომ? რა არის ამისთვის საჭირო? რა თქმა უნდა, ხახვის ფათაშორის არ არის ასე ვთქვათ მოსავლელად მარტივი კულტურა, განსაკუთრებით დიდ ფართობებზე. ჰერბიციდების გამოყენება აუცილებელი, რომ ბალახებს ვერ, ანუ სარეველ ბალახებს ვებრძოლოთ სრულყოფილად. მიმღებია სხვადასხვა ასე ვთქვათ ვირუსულ დაავადებებს, მაგრამ ყველაზე საშიში მაინც სოკოვანი დაავადებებია ხახვისთვის. ცრუნაც არის პირველ რიგში ჩვენ რეგიონში, რომელიც ივლისის თვეში არის ასე ვთქვათ განსაკუთრებულად საშიში და ეს შესაბამისად სოკოვანი დაავადებებს საწინააღმდეგო ეგრეთ წოდებული ფუნგიციდები უნდა გამოვიყენოთ ამისთვის და რეკომენდაციისთვის შეუძლიათ ფერმერებს მოგმართონ ნებისმიერ დროს რომელი ფუნგიციდები და როდის უნდა გამო და ასევე მავნებლები. ხახვს ყავს როგორც მიწისქვეშა მავნებლები, ასევე მიწისზედა მავნებლები და რამოდენიმე ეგრეთ წოდებული წამლობა საჭიროა ამ ფუნგიციდებთან ერთად, რომ ეს მავნებლებიც და ასე ვთქვათ არ გავანადგურებინოთ ნათესი მავნებლებს. ამ ნაკვეთზე იქნება გამოყენებული წვეთოვანი სარწყავი სისტემა, უკვე წლებია ეს წვეთოვანი სარწყავი სისტემა უკვე დანერგილი მოგ ჩვენ მეურნეობებში და ყველა ფართობზე, მათ შორის ხახვში, კარტოფილში და ყველა სხვა კულტურაში წვეთოვანს ვიყენებთ. ამ თითოეულ რიგზე, როგორც ხედავთ, ორი წვეთოვანი მილის დაიგება ეგრეთ წოდებული და 8 რიგ ხახვს მოემსახურება ორი მილით თითოეული. და მორწყვა შეიძლება უკვე საჭირო და აუცილებელიც გახდეს ადრე რამოდენიმე კვირაში, იმიტომ რომ თუ გვალვიანი გაზაფხული წავიდა, აუცილებელია რომ თესლმა გაიღვიძოს დროულად და შესაბამისად ტენი კონდეს, რომ აღმოცენება კარგი კონდეს. თუ აღმოცენება დაბალი აქვს, შესაბამისად მოსავალზე, კარგ მოსავალზე საუბარიც არ არის. იქ სადაც ჭირს თესავენ, თუ არის საჭირო წვეთოვანი სისტემა და იმ შემთხვევაში თუ არ აქვს, როგორ უნდა მოიქცეს ფერმერი? წვეთოვანი სისტემა ყოველას გონია პირველ რიგში ძალიან ძვირი. რაც რეალურად არასწორი ასე ვთქვათ მიდგომა. თუ გადავითვლით, ხომ, წვეთოვანი სისტემა შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე იაფი გამოდგეს წყლის დანახარჯებიდან და თვითონ მომსახურებიდან გამომდინარე რა. და ამიტომ მე ვთვლი, რომ არამატო ასე ვთქვათ თანამ მარტო ერთდროული კი ბატონო, ერთდროული თანხის გაღება ხდება საკმაოდ მნიშვნელოვანი თანხის გაღება ჰექტრულზე თუ გადავიანგარიშებთ, მაგრამ ამას თავისი ძალიან დიდი პლუსები აქვს და მაღალ მოსავალს გულისხმობს პირველ რიგში წვეთოვანი, მოხერხებულობას ნიშნავს და ასევე მოხერხებულობას იმის თვალსაზრისით, რომ შეიძლება სასუქები მიაწოდო პირდაპირ წვეთოვნიდან მცენარეს და სხვადასხვა ასე ვთქვათ მცენარეთა დაცვის საშუალებები და ეს ძალიან მოხერხებულია და არ არის ძვირი. და რა დაუჯდება ფერმერს 1 ჰექტარზე რომ სარწყავი სისტემა? ძალიან ისეთი ცოტა რთულია ამისი თქმა, მაგრამ დაახლოებით დღეისათვის 2500 ლარიდან 5000 ლარამდე გააჩნია ნაკვეთს, დააჩნია ფორმას, წყლიდან მდებარეობას. აი ესეთი ასე უხეშად, მაგრამ ეს 5000 ლარი არ არის ერთწლიანი დანახარჯი, ეს არის რამოდენიმე წელზე 2-3 წელიწადზე ასე ვთქვათ გათვალისწინებული დანახარჯი რა და მეტ წელიწადზე არის
იქ ძირითადი მილები, რომლებიც 10 წელიწადსაც წლებენ. და თვითონ მარტო წვეთოვანი მილის რაც შეეხება, მინიმუმ 2 წელიწადს მოემსახურება ფერმერს. შემდგომ გამოწვის და ეს უკვე მნიშვნელოვანი ხარჯი აღარ არის. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, 2014-2015 წლებში სამცხე ჯავახეთში 4500 ტონა ხახვის მოსავალი მიიღეს. ფერმერებმა მოყვანილი პროდუქცია ძირითადად ადგილობრივ ბაზარზე გაასაღეს. რამდენად აქვს პერსპექტივა ხახვის მოსავალს ევროპულ ბაზარზე რომ გამიტანოს? გეტყვით. მოკლედ, მან ძალიან ყველას უნდა რომ ევროპაში გავიდეთ, მაგრამ პირველ რიგში ჩვენი თავი დავაკმაყოფილოთ მაღაზიები ზრუნოთ რა. ხახვის დეფიციტი საქართველოს აქვს გეტყვით 12 მილიონი დოლარი წელიწადში. ანუ 12 მილიონი დოლარი ამ ნამდვილი გადის ქვეყნიდან, რომ უცხოური ხახვი შევიძინოთ და შემოვიდან. ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, უსკული გვაქვს საკუთარ თავის დაკმაყოფილების თვალსაზრისით რა. ანუ ჩვენ იმაზე უნდა ვიზრუნოთ პირველ რიგში, მოსავლიანობა, ფართობები გავზარდოთ და საკუთარი თავი დავაკმაყოფილოთ ამ პროდუქციით. თუ გაუმჯობესდება სასაწყობე მეურნეობები საქართველოში, რეალურად ამის პერსპექტივა არის, რომ უფრო მეტი დაითესოს ხახვი და მეტი მოსავალი მოიღოთ. ეს დეფიციტი, რაც გვაქვს უცხოეთ და შემოტანის, ჩვენ ჩავანაცვლოთ. ევროპული, ასე ვთქვათ, ხოვნები ძალიან მკაცრი არაა ხახვის მიმართ, მე პირდაპირ გეტყვი, ჩვენი ხახვი აბსოლუტურად დააკმაყოფილებს დარწმუნებული ვარ ნებისმიერ ევროპულ, ასე ვთქვათ, მოთხოვნილებებს. მაგრამ ჩვენ გვაქვს დაფასების პრობლემა, თვითონ ხარისხოვანი თვალსაზრისით პრობლემები არ გვექნება. დაფასების პრობლემა გვექნება და აი ეს ჯერჯერობით მოუგვარებელია. ეს ალბათ უახლოეს პერიოდში ჩვენ შევეცდებით და ალბათ სახელმწიფო ცისრუნებს ამაზე, რომ ეს დასაწყობების და დაფასების პრობლემები მოგვარდეს და ხარისხობრივი თვალსაზრისით შეგვიძლია რა თქმა უნდა ევროპაში გავიტანოთ, მაგრამ რა ვიცი, ჯერჯერობით ჩვენ თავზე ვიზრუნოთ, ჩემი აზრით ასეთი მიდგომა მოგვაქვს ყოველ შემთხვევაში ჩვენ ორგანიზაციას. თქვენ როდის ასაღებთ ხოლმე მოყვანილ პროდუქციას, ეს შემოდგომაზეა თუ ზამთრის? რეალურად ეს იწყება პირდაპირ მოსავლის აღების პერიოდიდან, ეს არის სექტემბრის თვე, სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, აქტიურად მიმდინარეობს გაყიდვები, დეკემბრის ჩათვლით და შემდგომ ხანდახან უკვე ახარც ამთავრებს გაყიდვებს ამ პერიოდში. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ბოლოს დაგისვამთ ერთ კითხვას, რას ურჩევდით დამწყებ ფერმერებს? დამწყებ ფერმერებს ურჩევდი, რომ ბევრი, ასე ვთქვათ, საჭირო კონსულტაციები მიიღონ ჯერ და დაიწყონ შედარებით მცირე ზომის ნაკვეთებიდან ხახვის მოყვანა, იმიტომ რომ პირდაპირ რამოდენიმე ჰექტარზე შეჭიდება, ასე ვთქვათ, ხომ? კარგს არაფერს არ მოუტანს დამწყებ ფერმერს. ეს არის პირველში ჩემი რჩევა და ისავლოს მცირე ნაკვეთებიდან ამ კულტურის მოყვანა, კარგი მოყვანა რამოდენიმე წლის განმავლობაში და მერე შემდგომ შეუძლიათ უკვე, როცა აი უფრო სხვადასხვა ნიუანსებს ამ კულტურის მოყვანის, შემდგომ უკვე თამამად შეუძლიათ რამოდენიმე ჰექტარებზეც და დიდ ფართობებზეც თესონ და მოიყვანონ და მიიღონ კარგი მოგებაც და შემოსავალიც, ასე თქვით. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი რჩევები დამწყებ ფერმერებს გამოადგებათ. დღეს ჩვენ ხახვის დათესვის ტექნოლოგიებზე ვისაუბრეთ. ეს იყო გადაცემა მეურნე. მე ორი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის.